მოგესალმებით. მე მეკიტ ალახაძე ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი. ალბათ უკვე გამიცანით და შეგახსენებთ, რომ ვასწავლი მე-11 კლასს. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი სწორედ მე-10 კლასისთვის არის განკუთვნილი და ვიდრე უშუალოდ ახალ საკითხს განვიხილავდეთ თქვენთან ერთად, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ თუ რაზე ვისაუბრეთ წინა გაკვეთილზე. ალბათ თქვენც უკვე იფიქრეთ, გაანალიზეთ, სავარაუდოდ გაეცანით კიდეც შესაბამის მასალას და პატარა შეხსენებასავით გავაკეთოთ. შევეხეთ ჩვენ მსოფლიოს რეგიონებს, რეგიონალური დაყოფის პრინციპს, განვიხილეთ ორი სხვადასხვა თემატური რუკა და შევეხეთ ასევე ისეთ საინტერესო მიმართულებით მოცემულ დიაგრამებს, ინტერაქტიულ დიაგრამებს, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ მოახერხოთ სხვადასხვა რეგიონის სხვადასხვა მაჩვენებლით შედარება. ახლა მოდით უშუალოდ გადავიდეთ ახალ საკითხზე და მინდა გაგაცნოთ ჩვენი გაკვეთილის მიზანი, როგორც ყოველთვის, და დღეს ჩვენ შევძლებთ რუკისა და თვალსაჩინოების დახმარებით განვიხილოთ ქვეყნის ბუნებრივი პირობა, გავაანალიზოთ მოსახლეობის მიმართულებით სხვადასხვა სახის ინფორმაცია და შევაჯეროთ ქვეყნის ეკონომიკა რეგიონალური თვალსაზრისით. თუმცა ვიდრე უშუალოდ ვისაუბრებდეთ ჩვენი გაკვეთილის თემაზე, ერთი პატარა გამოწვევა მინდა გავაკეთოთ თქვენთან და ასეთი რამ მინდა გთხოვოთ. რადგან ჩვენი გაკვეთილების ციკლი ასეთი ფორმატით წარიმართება და ასე შევხვდებით, კარგი იქნება თუ თქვენ გააკეთებთ ჩანიშვნებს და ჩანიშვნების ფორმას თქვენ ხედავთ კიდევაც ეკრანზე, შეგიძლიათ თქვენი ფურცლები, სამუშაო რვეულები გაყოთ ორ ნაწილად, ერთზე ჩანიშვნას გააკეთებთ მთავარ იდეას, მეორეზე უკვე მნიშვნელოვან დეტალებს და მის პასუხებს მიმოიხილავთ და ბოლოს შეაჯამებთ. მაგალითად, მთავარი იდეა შეიძლება იყოს ქვეყნების დარაიონება, შესაძლოა კითხვები გაჩნდეს თქვათ, რატომ ირჩევენ სხვადასხვა პრინციპს, ხოლო მნიშვნელოვანი დეტალები სწორედ იქნება იმ მთავარი იდეის და კითხვის პასუხები, რასაც თქვენ უკვე დაწერთ. ეს დაგეხმარებათ საერთო ჯამში, რომ შეაჯეროთ და გაანალიზოთ ჩემი და თქვენი ურთიერთობის შედეგად მიღებული ინფორმაცია. ახლა მე უკვე მინდა წარმოგიდგინოთ ერთი ძალიან ლამაზი თვალსაჩინოება, ღირსანიშნაობა, რომელსაც ერთ ძალიან ძლიერ სახელმწიფოში შეგიძლიათ მოინახულოთ და ნახოთ. არ ვფიქრობთ, რომ სხვა გაკვეთილზე ან სხვა თემაზე ვსაუბრობ, ისევ გეოგრაფიის გაკვეთილია და ასევე ხედავთ ლოგოს, Walt Disney. ადამიანი, რომელმაც შექმნა მთელი ანიმაციების, ფილმების მთელი ისტორია და ძალიან დიდი ინტერესით გამოიყენა სწორედ და დიდი სიყვარულით ეს სასახლე, რომელსაც მოხიბლა კიდეც. ეს სასახლე ერთ ძალიან ძლიერ მნიშვნელოვან სახელმწიფოში მდებარეობს. ახლა ვფიქრობ, რომ გიჩნდებათ უკვე კითხვები ნეტავს სად, როგორ შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს ნანახიც აქვს და დიახ, ეს სასახლე მდებარეობს გერმანიაში, ნოიშტვაინის სასახლე, ბავარიის მიწაზე და დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა სწორედ გერმანია გახლავთ. გერმანია, რომელიც თავისი სიდიადით წარმოდგება ევროპის კონტინენტზე და ხედავთ კიდეც ეკრანზე, რომ სწორედ მას უჭირავს ევროპის კონტინენტის ცენტრალური ნაწილი. ვიდრე უშუალოდ გერმანიას მიმოვიხილავდე, მინდა ასევე შეგახსენოთ თუ ცენტრალური ევროპა და ევროპის ცენტრალური ტერიტორია რომელ ქვეყნებს აერთიანებს. ეს განსაკუთრებით გამორჩეული რეგიონია და ვიტყვით კიდეც რატომ, შედგება გერმანიის, პოლონეთის, ჩეხეთის, სლოვაკეთის, ავსტრიის, უნგრეთის, ლიხტენშტეინის, შვეიცარიის ქვეყნებისგან. საინტერესოა რეგიონი იმ თვალსაზრისით, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რეგიონი ორ დიდ ბანაკად იყო გადაყოფილი, ვიღებთ სოციალურ და კაპიტალისტურ ბანაკის სახელმწიფოებს და სოციალისტურში შედიოდა პოლონეთი, სლოვაკეთი, ჩეხოსლოვაკია ასე იწოდებოდა მაშინ და უნგრეთი. ხოლო აქეთ კაპიტალისტური ბანაკის ქვეყნები იყო გერმანია, შვეიცარია, ავსტრია და შემდგომში რა თქმა უნდა ლიხტენშტეინი. თუმცა 90-იან წლებში აღნიშნულმა ქვეყნებმა უკვე როდესაც დაინგრა, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირი, შეიცვალა სოციალისტური ბანაკის კურსი, მივიღეთ ეგრეთ წოდებული ვიშეგრედის ქვეყნების ჯგუფი. ეს ერთგვარი ახალი ტერმინია თქვენთვის და მინდა პატარა მინიშნება გავაკეთო, რომ ეს ქვეყნები წარმოადგენს ერთგვარ გაერთიანებას, რომლის მთავარი მიზანი გახლდათ,
რომ მარტივად შეძლებოდათ ევროპაში ინტეგრაცია ევროკავშირის მიმართულებით და ერთმანეთს დახმარებოდნენ, რომ ეკონომიკური წინსვლა, ეკონომიკური გაძლიერება და მხარში დგომით როგორღაც დაეძლიათ ის პრობლემები, რაც სოციალისტური ბანაკის მოშლის შემდეგ დადგა თითოეული ქვეყნის წინაშე. ეს ქვეყნები ისევ დაუბრუნდები რუკას გახდათ ვიშეგრედის ქვეყნები გახდათ პოლონეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი და უნგრეთი. ახლა მოდით უკვე უშუალოდ ვიდრე შემდეგ ნაწილზე გადავიდოდეთ გერმანიის ზოგად გეოგრაფიული მიმოხილვა გავაკეთოთ იმისათვის რომ უფრო გაგიმარტივდეთ ამ ქვეყნის შესახებ საკუთარი წარმოდგენა შეგექმნათ თქვა თუნდაც მოგზაურობა გადაწყვიტოთ დაახლოებით გქონდეთ მოლოდინი როგორი ოროგრაფია აქვს როგორი კლიმატი აქვს და საერთოდ როგორია მისი განფენილობა. თუ თქვენ ეკრანზე შეხედავთ დაინახავთ რომ გერმანია უშუალოდ მდებარეობს ისევ ცენტრალურ რა თქმა უნდა ევროპის ნაწილში მეზობელ სახელმწიფოებს ხედავთ ახლა უკვე ეკრანზე პოლონეთი, ჩეხეთის რესპუბლიკა, ავსტრია, შვეიცარია, საფრანგეთი, ლუქსემბურგი, ბელგია, ნიდერლანდები და დანია. ქვეყანა თვითონ ორ დიდ ოროგრაფიულ ნაწილად არის გადაყოფილი, ხდება უფრო სამხრეთში მთიანი ტერიტორიები, ალპებით, შვაბრიით და ბავარიის პლატოთი, ხოლო ჩრდილოეთი უფრო უჭირავს დაბლობებს, გერმანიის დაბლობს. ხედავთ მნიშვნელოვან მდინარეებს, ეს არის მდინარე რაინი, ევროპისათვის და გერმანიის სამრეწველო მდინარე, დუნაი და მდინარე ელბა. კლიმატი განსხვავებულია აქაც, ჩრდილოეთში უფრო ზომიერად კონტინენტურ ჰავას ხვდებით, ხოლო რაც შეეხება სამხრეთში უფრო მეტად გავლენა აქვს ზღვას და ოკეანეს. ახლა თქვენ კადრში ხედავთ თუ რა ტერიტორიებისგან შედგებოდა ძველი რომის იმპერია და მათ შორის მოიცავდა გერმანიას და ხედავთ ოტო ან ბისმარკს პირველ კანცლერს, რომელიც შეძლო გერმანიის ძალიან სერიოზული აღმავლობის გზაზე დაყენება. ძირითადი ქალაქები ასევე ჩანს ეკრანზე ბერლინი, ჰამბურგი, ფრანკფურტი, მიუნხენი და ქვეყანა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს ყველაზე დიდი განსაცდელის წინაშე აღმოჩნდა, გადანაწილდა ორ ბანაკს შორის, საბჭოთა კავშირსა და ბრიტანეთი, საფრანგეთი, იტალია და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და ხედავთ კიდევაც როგორ იყო გაყოფილი აღმოსავლეთ გერმანია, დასავლეთ გერმანია. ბერლინის კედელით იყო სწორედ გაყოფილი და ქვეყანა დღეს უკვე გახლავთ მოწყობის თვალსაზრისით, ტერიტორიული მოწყობის თვალსაზრისით 16 მიტაცად არის დაყოფილი, ფედერაციული მოწყობის არის, ხოლო რაც შეეხება სათავეში დგას პრემიერ-მინისტრი, ანუ ქვეყანა მმართველობის მიხედვით არის საპარლამენტო ქვეყანა, კანცლერი, მოგეხსენებათ თქვენთვის უკვე და ყოველთვის მე მგონი ცნობილი ანგელა მერკელი. ახლა ერთი გამოწვევით მინდა კიდევ დავიწყო, ვიდრე უშუალოდ გადავიდოდე და ვისაუბრებდე მოსახლეობაზე, ხედავთ რაღაც გარკვეულ ხელოვნების ნიმუშს, ეს არის ყველაზე დიდი ბერლინისათვის საკონცერტო დარბაზი, საკონცერტო ჰოლი, რომლის სვეტები რაღაც ნარინჯისფერი მასალით არის შეფუთული. მოდით კიდევ სხვა ვარიანტს გაჩვენებთ მე ამ ხელოვნების ნიმუშით, რაღაც გარკვეულ წარმოდგენებს შესაძლოა გიქმნით და კიდევ თუ უფრო ახლოს მივიტან, ბევრი თქვენგანი ალბათ დაინახავს, რომ ეს არის სამაშველო ჟილეტები. უკვე ალბათ ფიქრობთ რას შეიძლება უკავშირდებოდეს, რისთვის გამოიყენეს, ან რას აღნიშნავდნენ ამ დღეს გერმანელები. სხვათა შორის ეს არის 2016 წელი, რომელიც ერთ-ერთი კინოფესტივალის გახსნას ეძღვნება და ხელოვნების ნიმუშად ეს იქნა გამოყენებული და ჩვენ და გასაოცრად მე მინდა ვისაუბრო სწორედ იმ საკითხზე, რითაც აჩვენა გერმანიამ პრობლემა, რომელსაც ამ ფორმით ხელოვნების ნიმუშად წარმოგვიდგინეს, ეს არის მიგრაციები და ეს ჟილეტები ეკუთვნის იმ ლტოლვილებს, იმ მიგრანტებს, რომელმაც თავისი ქვეყნები დატოვეს იძულებით სხვადასხვა მიზეზების გამო და აღმოჩნდნენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. მათ შორის გერმანიაში, რომელიც ასევე გახლავთ ყველაზე დიდი მიმღები ქვეყანა თავის ტერიტორიაზე მიგრანტების თვალსაზრისით. ახლა უკვე თქვენ ხედავთ უშუალოდ რუკას სპეციალური მინიშნებებით, დიაგრამებით, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია პატარა მიმოხილვა გავაკეთოთ თუ რა ხდება მიგრაციების თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ გერმანიის ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის 95% გერმანელია, გერმანულ ენაზე საუბრობენ, არა მარტო გერმანიაში, ბევრ სხვა ქვეყანაში, მიგრაციის შედეგად ძალიან მრავალფეროვანი გახდა და ეს არის 2015 წლის ევროპის მიგრაციების კრიზისის რუკა, ეს ასე ტყვილა არ არის ნათქვამი.
ნათქვამი, რადგან ხედავთ კიდეც, ნახეთ, მუქი ყავისფერი ხაზებით, მსხვილი ნაკადები, საიდანაც ხდება გადმოსვლა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან, მათ შორის სირიიდან, ასევე აფრიკის ტერიტორიის ქვეყნებიდან და არ ჩათვალოთ, რომ მხოლოდ აზიიდან ან აფრიკიდან ხდება მოსახლეობის მიგრაცია ევროპაში, ასევე აი ამ ხაზზე თქვენ ხედავთ ისეთ ევროპის ქვეყნებს, როგორიც არის თუნდაც რუსეთის ფედერაცია, უკრაინა და მათ შორის კოსოვოც. რაც შეეხება გერმანიის მიგრაციების რაოდენობას, დაინახავთ კიდეც, რომ ძალიან მაღალია იმ ადამიანების, იმ მიგრანტების და მტოლვილების, მსურველების რაოდენობა, ვინც ავსებს აპლიკაციას, რათა თავშესაფარი მიიღოს. ხოლო უფრო ღია ვარდისფერი ფერით უკვე თქვენ ხედავთ იმ ადამიანების რაოდენობას, ვინც დაახლოებით უკვე დადებითი პასუხი მიიღო თავშესაფართან დაკავშირებით. ქვედა ნაწილი უკვე ეძღვნება ასეთი მუქი წითელი ფონით დაფარული წლების მიხედვით ყოველთვე გაკეთებული აპლიკაციების, შესული აპლიკაციების რაოდენობა, ვისაც სურს რომ თავშესაფარი მიიღოს. მოდით თქვენ დაფიქრდით იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს მიზეზი იმისა, რომ გერმანია ამდენი რაოდენობით იღებს მიგრანტს. ასევე იყო გამოხმაურება ანგელა მერკელის მხრიდან, მან თქვა, რომ ჩვენ 2015 წელს ულიმიტოდ მივიღებთ აი ამ მიგრანტებს, ვისაც პრობლემა აქვს ძირითადად პოლიტიკური, მათ შორის განსაკუთრებით საომარი კონფლიქტების გამო და ასეც გააკეთა და შეიძლება ერთ-ერთი ნიშანი სწორედ ესეც იყო, რომ გერმანია მიიღო ბევრი მიგრანტი. სხვა ბევრი მახასიათებლებით, სხვა ბევრი ფაქტორებიც არის, ამაზე თქვენ შეგიძლიათ დაფიქრდეთ და თქვენი სახელმძღვანელოს დახმარებითაც კი შეგიძლიათ გაეცნოთ. და ბოლოს მე მინდა აუცილებლად გადავიდე ლინკზე, ეს ლინკი უკვე თქვენ დაგეხმარებათ. მე ისე ვუბრუნდები მსოფლიო ბანკის მონაცემებს, World Bank, რომელითაც თქვენს შეგიძლიათ ისარგებლოთ, ხედავთ კიდეც სწორედ აი ამ ბმულს აქ და აქ თქვენ ხედავთ თუ რა ხდება გერმანიაში 1960 წლიდან 2015 წლამდე. გერმანია არის ლურჯი ფერის ხაზით მოცემული ინტერაქტიულ დიაგრამაზე, მთლიანი შიდა პროდუქტის თვალსაზრისით ერთ სულ მოსახლეზე. ხედავთ კიდეც, როგორი ეკონომიკური ზრდაა წარმოდგენილი ჩვენს ინტერაქტიულ დიაგრამაზე, ბევრი ფაქტორია ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა. ერთი ის, რომ მოხდა შესაბამისი რეფორმების გატარება, მოხდა სოციალიზაცია, სოციალური ჩართულობა იყო მაღალი, იყო ფასების ერთგვარად შენარჩუნება და რაც მთავარია კონტროლი, სხვადასხვა პროდუქციაზე ფასების კონტროლი. ეს ბევრი სხვადასხვა გეგმით განისაზღვრა, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ტყვილა არ ეძახიან გერმანიას სავიზიტო ბარათი, ეს არის ევროპის ეკონომიკური ძრავა და ეს ჩანს კიდეც, თუმცა საინტერესოა 2015 წლის მონაცემებით და ბოლოში 2018 წლის მონაცემებით მეზობელი სახელმწიფოების, საფრანგეთისა და ნიდერლანდების მთლიანი შიდა პროდუქტის ნიშნულები და არანაკლებ მაჩვენებელს აჩვენებენ, რა თქმა უნდა, ეს ქვეყნებიც, თუმცა გერმანია მაინც რჩება მსოფლიოსთვის მეოთხე და ევროპისთვის პირველი ქვეყანა თავისი საერთო მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობით. ვიდრე შევაჯამებდე ჩვენს გაკვეთილს, მე მინდა ერთი გამოწვევა ასევე გავაკეთო თქვენთან, რადგან დღევანდელი სიტუაცია ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას მსოფლიოს მიმართულებით და მათ შორის გერმანიაში ვიმოგზაუროთ, ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ ესტუმრებით Google-ის სისტემას, ეს არის ხელოვნება და კულტურა, ხედავთ კიდევაც თქვენ უშუალოდ აი ამ მონიტორზე, ეწვიეთ და შეგიძლიათ ვირტუალური ტურით მოინახულოთ გერმანია და ძალიან გამიხარდება და კარგი იქნება თუ ნებისმიერი ობიექტის, ეს იქნება ღირსშესანიშნაობა, ეს იქნება კულტურული, ესე ვთქვათ, მუზეუმები და ხელოვნების ნიმუშები, აი ამის შემდეგ თუ თქვენ გააკეთებთ სამოგზაურო კურს, თქვენი სურვილით, თქვენი თვალთახედვით და თუნდაც ჩვენ გაგვიზიარებთ, მოახერხებთ ჩვენთან თქვენი შემოქმედებითი ნამუშევრის გაზიარებას. მოდით ახლა შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილი. დღევანდელი ჩვენი თემა ეძღვნებოდა გერმანიას, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ მოკლედ განგვეხილა გერმანიის ტერიტორიული მდებარეობა, როგორც რეგიონის ნაწილი, ძალიან მცირედით შევეხეთ მის ეკონომიკურ პოტენციალს ინტერაქტიული დიაგრამის დახმარებით და განვიხილეთ, რა თქმა უნდა, მიგრაციები, რაც ყველაზე მეტად აწუხებს არა მარტო გერმანიას, არამედ მთელ ევროპას. ახლა კი მე უკვე მინდა რომ დავასრულო დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი და უშუალოდ თითოეულ თქვენგანს დავემშვიდობო, გისურვოთ მშვიდობიანი და საუკეთესო დღეები.
მომავალ შეხვედრამდე.